ვისაუბროთ მზე ვენერას შეერთებაზე. უпростоრად დამწვარ ვენერაზე. დამწვარი ვენერა არის, როდესაც ვენერა არის შეერთებული მზესთან 4 გრადუსის ორბისით. ესეთ ვენერას აქვს საკმაოდ ისეთი გამოხატვა დაუკმაყოფილებლობის გრძნობა. ეს არ არის ერთადერთი გამოხატულება, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, რომელიც პრობლემას ქმნის. განსაკუთრებულად პრობლემას ქმნის ქალების რუკაში, იმიტომ რომ ეს დაუკმაყოფილებლობის გრძნობა არ არის ცხადი. ანუ შენ ამას ესე კონკრეტულად ვერ გრძნობ. ვერ რომ დაფიქრდე მიხვდები, მაგრამ აი ესე რომ იგრძნო რომ რაღაც არ ვარ კმაყოფილი, ესეთი მომენტი არ არის. ანუ შენ ვერ გრძნობ ამ დაუკმაყოფილებლობის გრძნობას, ემოციას, მაგრამ ეს ყველაფერი არის რეალურად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი წუწუნა არის, ან წუწუნებს ყოველთვის, ან გამოთქვამს თავის უკმაყოფილებას, ესეთი რამე არ არის. ანუ ადამიანი ვერ ხვდება რომ დაუკმაყოფილებელია, მაგრამ რეალურად ყოველთვის შინაგანად რაც არ უნდა ჰქონდეს, ყოველთვის არ აქვს აი ეს შეგრძნება ბედნიერების, კმაყოფილების, კომფორტის, რასაც ზოგადად ვენერა იძლევა, იმიტომ რომ უფრო დიდ ორბისში მზესთან შეერთებაში პირიქით ვენერა ძალიან ხიარულია, ძალიან ბედნიერია, უყვარს სიცოცხლე და როდესაც ვიწრო არის, ესეც დამწვარია ვენერა, ესეთ შემთხვევაში ადამიანი ძალიან უფრო ისეთი არის, მომთხოვნი არის სამყაროს მიმართ და შესაბამისად რაც არ უნდა ჰქონდეს, ყოველთვის უკმაყოფილოა, ყოველთვის უფრო მეტი უნდა. ეს ეხება სექსუალურ სფეროსაც. არ არის აი ესეთი, რომ აი მორჩამე ყველაფერი მაქვს და კმაყოფილი ვარ, ესეთი რამე არ ხდება. შეიძლება თვითონ ვერ გრძნობდეს ადამიანი ესე აცხადად, მაგრამ რომ დაუფიქრდეს და ჩაუღრმავდეს საკუთარ თავს, მიხვდება რომ რეალურად ეს ასე არის. კაცების შემთხვევაში უფრო რთულად არის საქმე, იმიტომ რომ ვენერა არის პლანეტა, რომელიც მთვარესთან ერთად ქალის როლზე არის პასუხისმგებელი კაცის ცხოვრებაში, შესაბამისად დამწვარი ვენერა ესეთ შემთხვევაში პრობლემას შექმნის ურთიერთობებში, ქორწინებაში და ესეთ ადამიანს შეიძლება შეხვდეს ზუსტად ქალი, რომელიც არ იქნება კმაყოფილი არაფრით, ან ამ კაცს მოეწონება ესეთი ქალები, რომლებიც უფრო მეტად პრობლემატურები არიან, შეიძლება გაუცნობიერებლად, შეიძლება ამას ვერ აღიქვამდეს და თვითონაც უკვირდეს, რომ რატომ მაქვს მიდრეკილება და რატომ მომწონს ესეთი პრობლემატური ქალები, მაგრამ ეს არის ესე ვთქვათ ქვეცნობიერი. და ესეთ შემთხვევაში არ არის საუბარი მხოლოდ პარტნიორზე, აქ იქნება საუბარი დედაზეც, ნებისმიერ ქალზე, ამ ადამიანის კაცის ცხოვრებაში. არ არის მარტივი დასამუშავებელი, იმიტომ რომ ქვეცნობიერია, მაგრამ შეუძლებელი არაფერია, ნელ-ნელა ეტაპობრივად, ნაბიჯ-ნაბიჯ, ესე ვთქვათ, ეს ყველაფერი შესაძლებელია და ოდნავი წინსვლაც კი ზოგადად ძალიან ჩანს ცხოვრებაში, რომ რეალურად შედეგი, ესე ვთქვათ, სახეზე გექნებათ დამუშავების შემთხვევაში.